აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარე სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ახალ რექტორს შეხვდა, ისაუბრეს ერთობლივ აქტივობებსა და უნივერსიტეტის მნიშვნელოვან როლზე. მთავრობის თავმჯდომარე უნივერსიტეტის პროფესორ-მასწავლებლებსაც შეხვდა. სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი არის ეროვნული ღირებულების უნივერსიტეტი და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მათთან თანამშრომლობა. დღეს შევხვდით როგორც აკადემიურ პერსონალს, ასევე პროფესორ-მასწავლებლებს, გავეცანით მათ გეგმებს. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია მათი ღვაწლი წლების მანძილზე და იმ ისტორიის სადარაჯოზე, რომელიც აფხაზეთს უკავშირდება. მათ ვუსურვებთ წარმატებებს, განვიხილეთ სხვადასხვა კოლაბორაციის და თანამშრომლობის საკითხები. ეს არის მუდმივმოქმედი თანამშრომლობის კიდევ ერთხელ დადასტურება, განახლება, ახალი გეგმების დასახვა, რაც აუცილებელი არის ახალი სასწავლო წლიდან მიმდინარე პროექტების გაგრძელებისათვის, ახალი პროექტების დაგეგმვისათვის. აფხაზეთის მთავრობასთან ერთად ჩვენ ვაპირებთ დავგეგმოთ ენგურს იქეთ ახალგაზრდებისათვის კონკრეტული პროექტები, რომელიც იქნება ერთგვარი სოციალური აქტივობა. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ გვაქვს საერთო ხედვა სამშვიდობო პლატფორმასთან დაკავშირებით და შერიგებისა და სოხუმში დაბრუნების გეგმებთან დაკავშირებით.